ნებამომეთი წარმოგიდგინოთ დღე, რომელიც თქვენს ცხოვრებას შეცვლის და ამას რაც შეიძლება სწრაფად გავაკეთებ. ცვლილების დღე 4 ნაწილად დავყავით და შემდეგ ჩვენ დავასრულებთ ამ ყველაფერს. ნომერი 1. ზიზღი. ზიზღი ძალიან ნეგატიური ემოციაა, მაგრამ შეიძლება პოზიტიური ეფექტი ჰქონდეს. ზიზღმა შეიძლება გვათქმევინოს, კმარა. რა მნიშვნელოვანი დღე შეიძლება ეს იყოს? მეყოფა. შევხვდი ლამაზ, ძლიერ, წარმატებულ აღმასრულებელ ქალბატონს ნიუ-იორკში. კომპანიამ დამპატიჟა, რომ მივსულიყავი. ეს ქალბატონი ვიცე-პრეზიდენტი იყო, განსაკუთრებული ქალბატონი. გავიცანი და მის ისტორიასაც გავეცანი. კითხე აქამდე როგორ მოაღწია, დიდი შემოსავალი ჰქონდა. და მას არასოდეს დაუსრულებია რაიმე სასწავლებელი, კოლეჯი ან უნივერსიტეტი. დავკითხე, აღმასრულებელო, ამას როგორ მიაღწიე? ძლიერი შემოსავალი ჰქონდა. მან კი მითხრა, ნებამომეცის სცენარის ნაწილი მოგიყვე. მან მომიყვა, რომ როდესაც წლების წინ ახალგაზრდა დედა იყო. მან თქვა, რომ ქმარს ერთ დღეს $10 სთხოვა. და მან უპასუხა, რისთვის გჭირდება? მან თქვა, იქამდე სანამ ეს დღე დასრულდებოდა, გადავწყვიტე, რომ აღარასოდეს მოთხოვდი ფულს. მან თქვა, რომ შესაძლებლობების შესწავლა დაიწყო. ვიპოვო ის, გაკვეთილებზე ვიარე, სკოლას ვესწრებოდი და სცენარებიც გავიარე. ახლა კი ვიცე-პრეზიდენტი ვარ და ბევრ ფულს ვაკეთებ. და თქვა, რომ პირობა შეასრულა, რომ აღარასოდეს მოუწევდა ვინმესთვის თხოვნა. ამას ცხოვრების შემცვლელი დღე ჰქვია. დღე, როდესაც ამბობ, რომ საკმარისია. მაგრამ თუ ამ ზიზღს საქციელს დავამატებთ, ესეც დაგვეხმარება. ერთმა კაცმა იარაღი ამოიღო მანქანასთან. ყველა ფანჯარა ჩაანდვრია, ყველა საბურავი გაანადგურა. და თქვა, რომ ეს შემარცხვენელი მანქანა ბოლოჯერ გაატარა. და შემდეგ მანის შეინახა. და მოგვიანებით, როცა ვიღაცამ ჰკითხა თუ როგორ გახდა მდიდარი და ძლიერი, მან უპასუხა, ნებამომეცი ეს მანქანა გაჩვენო. ერთ დღეს ამომასხა და ნაწილებად დავკუწე. საკმარისია. ახლა კი ბოლოს 3. შემდეგი გადაწყვეტილებაა. ცხოვრების შემცვლელი დღე გადაწყვეტილების მიღებით იწყება. დღეს თუ სახლში მიხვიდოდი და შემდეგი რამდენიმე დღის განმავლობაში მოაწესრიგებდი გადაწყვეტილებების სიას, ეს გამოგიძერწავდა საკმარის შთაგონებას, რათა შემდეგი 5-10 წლის განმავლობაში ინსპირირებული ყოფილიყავი. რა შესანიშნავი დღეა, როცა გადაწყვეტილება მიიღე. ახლა კი მე-3. წყურვილი იმდენად ძლიერი, რომლის საიდუმლოსაც ვერ ამიხსნის. არ ვიცით. აი ეს რაც ვიცი, ზოგჯერ წყურვილი ელოდება მომენტს, რათა აღიძრას სრული. ელოდება რაღაცას, რომ მოხდეს. ვინ იცის რა შეიძლება რომ მოხდეს? სიმღერა, სიტყვები, ფილმი, დიალოგი, სემინარი, ზიარება, წიგნი, გამოცდილება, მოწინააღმდეგესთან ურთიერთდაპირისპირება, მეგობართან საუბარი, რომელიც შენზე წინ არის. რა გამოცდილებაც არ უნდა იყოს, ის ღირებულია. აი ეს კი, ჩემი რჩევა თქვენ. მიიღეთ ყველა გამოცდილება. არასოდეს იცი, რომელი მათგანი იქნება ყველაფრის ჩამრთველი. არა იშენოთ გარშემო კედლები. კედელი, რომელიც უსიამოვნებისგან გიცავთ, ის ასევე ბედნიერებისგან გიცავთ. დაანგრიეთ კედლები, გამოცდილებები მიიღეთ. უფლება მიეცით გასწავლონ. ახლა კი ბოლო, გადაწყვეტილების გამოტანა. გადაწყვეტილება ამბობს, მე ვიზამ, 2 ყველაზე ძლიერი სიტყვა ლექსიკონში. ბენჟამინ დისრელი ამბობს, ვერაფერი გაუძლებს ადამიანის სურვილს, რომელიც მის არსებობას სასწორად დადებს, რათა იპოვოს მიზანი. მოკლედ რომ თქვათ, ვიზამ ან მოვკვდები. ეს გადაწყვეტა ერთმა სკოლის მოსწავლე გოგონამ აღმომაჩენინა. ფოსტერ სიტი, კალიფორნია. ბავშვებთან ერთად სიტყვებს სწავლობდი და როდესაც ამ სიტყვას წავაწყდი ვკითხე, ვინ მეტყვის რას ნიშნავს გადაწყვეტა. ზოგმა არ იცოდა, ზოგმა კი სცადა. საინტერესო იყო. ბოლომ კი საუკეთესოდ მიპასუხა. გოგონამ უკანა მეხიდან თქვა, მე ვიცი მისტერ რონი. მან თქვა, რომ მისი აზრით გადაწყვეტა ნიშნავდა მისცეს შენს თავს პირობა, რომ არასოდეს დანებდები. მე კი უთხარი, ეს საუკეთესო პასუხია, რაც კი ოდესმე გამიგია. ალბათ სადმე სემინარებს ატარებს, რა? საუკეთესო იყო, რაც გამიგია. კითხე ბავშვებს, რამდენი ხანი უნდა ცდილობდეს ბავშვი, რომ სიარული ისწავლოს.
ამდენს მისცემდით საშუალოდ ბავშვს. სანამ იტყოდით, საკმარისია. არა. სოფლიოში ნებისმიერი დედა იტყოდა, რომ ჩემი შვილი იქამდე შეეცდება. სანამ. რა მაგიური სიტყვაა, ჩაიწერეთ. სანამ. შენ თავს პირობა მიეცი, რომ წაიკითხავ იქამდე, სანამ შენი უნარები არ შეიცვლება. რომ სემინარზე ივლი იქამდე, სანამ თავს გაართმევ მათ. იქამდე მოусმენ, სანამ არ მიხვდები. იქამდე დაუბრუნდები, სანამ არ გაიგებ. იქამდე ივარჯიშებ, სანამ უნარებს არ გამოიმუშავებ. არასოდეს დანებდე სანამ. რამდენი ხანიც არ უნდა დაგჭირდეს. ნაბიჯ, პატარა ნაწილებად. წიგნის წიგნად მიყოლებით, სიტყვის შემდეგ სიტყვით, ვაშლის შემდეგ ვაშლით, კორპუსის შემდეგ კორპუსის გარშემო წრეებით. არ გამოტოვა შანსი და მიიღე გადაწყვეტილება, რომ გადაიხდი ყველა საფასურს იქამდე, სანამ არ ისწავლე თუ როგორ უნდა გაიზარდო, შეიცვალო, გახდე. შემდეგ კი აღმოაჩინ ცხოვრების ყველაზე დიდ საგანძურებს, როცა ისწავლი, რა საფასურის გადახდაც გიწევს ამისთვის. მადლობას გიხდით მოსმენისთვის. თუ გსურთ უფრო მეტი მსგავსი სამოტივაციო ეპიზოდები, მოიწონეთ ვიდეო. ახალი ვიდეო დაიდება 500 მოწონებაზე.